Ცეცხლი რადიოაქტიური ნარჩენების საცავს უახლოვდება. პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ ვითარებას აკვირდება და განცხადება სხვალ გააკეთებს. ჩერნობილში ცეცხლის ჩაქრობას 4 აპრილის შემდეგ ვერ ახერხებენ. გთავაზობთ ამერიკის ხმის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. Chernobyl-ში ხანძარმა ქალაქ პრიპიატს მიაღწია. ამის შესახებ ინფორმაციას ტელეკომპანია BBC ავრცელებს. გამოცემის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ ცეცხლის კონტროლი ამ დროისთვის ვერ ხერხდება. ცეცხლი ატომური ელექტროსადგურის მახლობლად ტყეში გაჩნდა და 100 ჰექტარის ფართობზე გავრცელდა. სამუშაოებში 300-ზე მეტი მექანიზმი და ათობით ვერტფრენია ჩართული. ხანძრის ჩასაქრობად სამაშველო სამსახურმა 306 ტონა წყალი უკვე გამოიყენა. ასეთი ხანძარი ამ რეგიონისთვის უჩვეულოა, ძალიან მასშტაბურია. ცეცხლს საბედნიეროდ უშუალოდ საცავთან ჯერჯერობით არ მიუღწევია. ჯერ კიდევ არის იმედი, რომ მეხანძრეებს ხვალ მოსალოდნელი წვიმა დაეხმარება და ცეცხლის ლოკალიზებას დროულად შეძლებენ. რადიაციის მცირედით მატებაზე საუბრობს უკრაინის ტუროპერატორთა ასოციაციის დირექტორი. ის ამბობს, რომ ცეცხლი უკვე პრიპიატშია და ძალიან ახლოს არის რადიოაქტიური ნარჩენების საცავთან. ახლა ცეცხლი ქალაქ პრიპიატში მძვინვარებს. 2 კილომეტრში მდებარეობს საცავი, სადაც ყველაზე საშიში რადიაციული ნარჩენები ინახება. რადიაციის მატებას უარყოფენ კიევში. უკრაინის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ამბობენ, რომ ცეცხლის ჩაქრობას ვერ ახერხებენ, თუმცა ვითარებას აკონტროლებენ. ცოტა ხნის წინ განცხადება გავრცელა უკრაინის პრეზიდენტმაც, მან სოციალურ ქსელში დაწერა: ყურადღებით ვაკვირდებით ჩერნობილში მიმდინარე პროცესებს. მე ვიცი, რომ ჩვენი მეხანძრეები ყველაფერს აკეთებენ და ვითარებას აკონტროლებენ. მე მათი მუშაობით კმაყოფილი ვარ. ხვალმე სპეციალური სამსახურებისგან მივიღებ დეტალურ ინფორმაციას და გავაცნობ საზოგადოებას, წერს უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი სოციალურ ქსელ Facebook-ში. უკრაინაში გახშირებული ხანძრების გამო ქვეყნის საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში აცხადებენ, რომ პრობლემა იქნება მანამ, სანამ ადამიანები არ შეიცვლებიან. ეს განცხადება მას შემდეგ გავრცელდა, რაც ცნობილი გახდა, რომ ჩერნობილთან გაჩენილი ხანძარი შესაძლოა კონკრეტულ პირს უკავშირდებოდეს, რომელმაც ბუნებაში ცეცხლი დაანთო, შემდეგ კი ალი ხეებს მოედო. ჩვენი ეკოსისტემა ნადგურდება. ამ კვირაში ქვეყნის ბევრ სხვადასხვა რეგიონში ჩავაქრეთ ხანძარი. ვითარება მხოლოდ მაშინ შეიცვლება, როცა ჩვენ ადამიანები შევიცვლებით. ამ დრომდე ჩერნობილის ელექტროსადგურის ირგვლივ უკრაინის სამაშველო სამსახურის თანამშრომლები მუშაობენ და ცეცხლის ლოკალიზებას ცდილობენ. წელს ჩერნობილის კატასტროფიდან 34 წელი გავიდა.